მაშინ როცა ქვეყანაში COVID პანდემია მძინვარებს, მოსახლეობის უმრავლესობა სამედიცინო დაწესებულებებში ვიზიტს თავს არიდებს. Საჭირო კვლევების ჩატარებაზე უარის თქმკი შესაძლოა ადამიანებს ახალი თავსატეხები გაუჩინოს. Როცა ასეთ ვითარებაში ექიმები თავად მოდიან შენთან, ადამიანისთვის ეს ნამდვილი შვებაა. Მით უმეტეს თუ ისინი ქირურგიის ეროვნულ ცენტრს წარმოადგენენ და შესაბამისად მათ პროფესიონალიზმს შეეჭვი არავის ებარება. ჩვენთვის ეს პირველი არ არის მოგეხსენება, 80-ზე მეტი აქცია აქვს 2012 წლიდან დღემდე ჩატარებული ქირურგიის ეროვნულ ცენტრს. Მობილიზებული ყავს ყველა პროფილის ექიმი. ყველა ის კვლევა, რომელიც შეიძლება ჩატარდეს ამ არასტაციონარულ პირობებში, მობილიზებული გვაქვს ასევე მსურველებს და მათ ვისაც ეს სჭირდება, ჩაუტარდებათ სხვადასხვა ტიპის ექოსკოპიური გამოკვლევები, კარდიოლოგიური სრული კვლევა, ელექტროკარდიოგრაფია, ექოკარდიოსკოპია. ასევე მინიმალური ლაბორატორიული კვლევები ჩვენი აქციის ფარგლებში და ერთ-ერთი კარგი ბენეფიტი რაც აქვს ასევე ჩვენს აქციას არის ის რომ აქციაში მონაწილეობს ღებულობს ასევე ავერსის საქველმოქმედო ფონდი რომლის მიერ გამოყოფილი მედიკამენტებიც უსასყიდლოდ გადაეცემათ პაციენტებს ექიმის დანიშნულების მიხედვით. ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, რომელიც არის მაღალი პროფესიული კადრებით უზრუნველყოფილი და საკმაოდ კარგი ტექნოლოგიური საშუალებებით, არის აუცილებელი საქართველოს თითოეული მოსახლისათვის. ჩვენ ეს არ არის პირველი აქცია, ვახორციელებთ ამ აქციებს ერთობლივად სხვადასხვა რეგიონებში. ჩქონდა მაღალმთიანი რეგიონები, ასევე საზღვისპირა რეგიონები. კვალიფიციური ჯანდაცვა არის, უნდა იყოს ხელმისაწვდომი თითოეული ჩვენი მოქალაქისათვის. ქირურგიის ეროვნული ცენტრი ტრადიციას არ არღვევს და რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის უფასოდ გასინჯვის აქციებს აქტიურად აგრძელებს. ამჯერად ცენტრის წარმომადგენლები სიღნაღს ესტუმრნენ. აქ არიან წარმოდგენილი სხვადასხვა პროფილის ექიმები, ისინჯება ადგილობრივი მოსახლეობა, მსგავსი აქციები ხშირად ხორციელდება ქირურგიის ეროვნული ცენტრის მიერ. Пациентების ხდება როგორც პაციენტების შეფასება და დიაგნოსტირება, ასევე მედიკამენტებით მათი უზრუნველყოფა. პანდემიის გამო ვიცით რომ ბევრი ადამიანი, ბევრი პაციენტი ვერ ჩამოდის რეგიონებიდან თბილისში, დედაქალაქში რომ მიიღოს კვალიფიციური და კარგი დახმარება ექიმებისგან. შესაბამისად ჩვენ კლინიკის მეშვეობით გადაწყვიტეს და ჩამოვედით აღნიშნულ რეგიონში, რათა დავეხმაროთ ისედაც გაჭირვებაში მყოფ ადამიანებს, რომ მიიღონ სამედიცინო კვალიფიციური მაღალტექნოლოგიური დახმარება ჩვენგან. ვიყავი გასულ წელს ექიმთან, მაგრამ პანდემიის გამო თბილისში წასვლა ვეღარ მოვახერხე და ძალიან გამიხარდა, რომ მობრძანდით. გავიკეთე ეხოსკოპია, ასევე კონსულტაცია გავიარე ქირურგთან, მითხრეს რომ საოპერაციო ვარ, ჩემი დიაგნოზი გავიგე. ძალიან მადლიერი ვარ, რა ვიცი, ყველა ალბათ ასე ფიქრობს და ძალიან გაგვიხარდა რომ მობრძანდით და ასეთი მრავალპროფილიანი ექიმები მოგემსახურნენ და რა ვიცი, ძალიან გაგვიხარდა და მადლიერები ვართ ამის გამო. ქირურგიის ეროვნული ცენტრი ამ კეთილ საქმეს უკვე წლებია ემსახურება. ისევე როგორც სხვა აქციების დროს, მიზანი საშუალება მამისენ საქართველოს ყველა წერტილში მცხოვრებ ადამიანს მიიღონ ხარისხიანი და კვალიფიციური სამედიცინო მომსახურება დღესაც მიღწეულია.